განვითარებით ფონდში ჭავჭავაძის 23 ნომერში მედიატორის მოხალისეები მზადარიან მიიღონ ყველა დახმარება რაც შეუძლებს მოქალაქეებს გაიღონ სტიქიით დაზარალებულებისთვის ჩვენ მოვაგროვეთ საკვები პროდუქტები და ტანსაცმელი და დღესვე გადავიტანთ მათ დაჭირვების ადგილზე მთელი კვირის განმავლობაში იმუშავებს ეს შტაბი და მოქალაქეებს მოუწოდებთ ვისაც რისი საშუალება აქვს გაიღონ ეს დახმარება რადგან ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მათი დახმარება ძალიან მნიშვნელოვანია.